ფოთში ქართული ინდური მეტალურგიული ქარხნის შესასვლელი პიკეტირებულია სამუშაო პირობების გაუმჯობესება, უსაფრთხოების ზომების დაცვა, გათავისუფლებული თანამშრომლების უკან დაბრუნება და ხელფასის მომატება. ეს გაფრთხილი მუშა პერსონალის ძირითადი მოთხოვნებია. ქარხნის თანამშრომლებს სოლიდარობა მეტალურგების პროფკავშირებმა გამოუცხადა, და ისინი ხელმძღვანელობას თანამშრომლების მოთხოვნების დაკმაყოფილებისკენ მოუწოდებენ. აქციას ადგილობრივებით შეუერთნენ, მათი განცხადებით ქარხანა ფილტრაციის სისტემის გარეშე მუშაობს, ის განოს გარემო ბინძურდება და ადგილობრივები ავადდებიან. Ქარხნის მენეჯმენტის განცხადებით გარკვეული პრობლემები მართლაც არსებობს, თუმცა პროტესტის მონაწილეობა მოლაპარაკებაზე უარი განაცხადეს. ოთხმოცი საათ მუშაობთ თვეში. განაზღაურება საშუალოც არაა და საშუალოზე ნაკლებიცაა. გაგრძელდება ეს აქცია, გაგრძელდება სამად იქნება დაკმაყოფილებული პირობები. პირველი მოთხოვნა დღეს გაფიცულები რაც აყენებენ არის სწორედ კონსტიტუციური უფლების რეალიზებისთვის დაჯილი ადამიანების სამუშაოზე აღდგენა. თქვენ იცით რომ ეს განიხილება როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო კანონმდებლობით პროკავშირული ნიშნის დისკრიმინაცია და დევნა დასაქმებულთა და ჩვენ ველოდებით ადმინისტრაციისგან რომ ამშვიდ ადამიანს აღადგენს. შიომის პირობების გაუმჯობესებას ითხოვს ეს ადამიანები, ამბობენ რომ რაღაც პირობები ები არ აქვს, კონკრეტულ ჩამონათვალეს უთად არ მახსოვს. განიხილება ეს კანონი განიხილება კანონის დადგენილ ვადაში მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება.